თუმცა ვაჟა-ფშაველა მე მგონი რომ საკმაოდ ცნობილია, პოპულარულია და ძალიან უყვარს ხალხს, მაგრამ ასეთი რამე კარგი იქნება. არა, სიყვარული ასე, მაგრამ მასე მას აუცილებლად საჭირო. სიყვარული ერთია და გაგება ხარ ადამიანის, არ არის მარტო ის ისია, გაგება აი ხო. რა არის იცით თვითონ ლიტმცოდნეობაშიც აი ესეთი ნაშრომები რომელიც ვაჟა შემეცნებას ხელ შეუწყობდა ცოტა არის სამწუხაროდ იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ რომ 64 წელს აღდგა ვაჟა-ფშაველა თავისუფლებებში როდესაც შეიქმნა უნივერსიტეტმა ძვირშეზრო სონებლო კიკნაძემ რომელმაც ვაჟას კაბინეტი დაარსა აკრძალული იყო იცით ვაჟა-ფშაველა ხო ვაჟა-ფშაველა გადაფსკნილი იყო თავის ქვეყანას თავისი ბედითაც თავისი შვილის თავისი შვილის ბედით ლევან მოგეხსენება დახვრიტეს 1922 წელს დახვრიტეს ლევან რაზიკაშვილი ვაჟა-ფშაველას პირშო რომელიც თანაუგზნობდა შეფიცულთა რაზმს ჩოლოკაშვილს და ასე შემდეგ 28 აჯანყებას და ამიტომ ვაჟა-ფშაველა აკრძალული იყო თქვენ წარმოგიდგენიათ ესე იგი არსებობს საქართველოს სკოლა ქართული კულტურა სულიერება და ვაჟა-ფშაველა არის სწავლება ხო ამან თავის დიდი დაღი დაასვა ყველაფერს 64 წლიდან კაბინეტი შეიქმნა ვაჟა-ფშაველას ნელა შემოვიდა სკოლაში სახელმძღვანელოებში. ეს დიდი დრო არ არის. ვაჟა-ფშაველა რა თქმა უნდა თავისუფლებით ეცნა. ხო და მერე კიდე მეორე რა უნდა მე თქვენ ლიცოდნებაზე დავუბრუნდი. რა არის ის ვაჟა-ფშაველას შემოსვლაც გააჩნია როგორ შემოიტანეს ის და რა კუთხით შემოიყვანეს სკოლებშიც. ისევე როგორც ალექსანდრე ყაზბეგი. გააჩნია რა კუთხით. გახსნა კი ამ ლიცოდნებაზე კრიტიკამ ვაჟა-ფშაველა ისე როგორც უნდა გაეხსნა მას და მიეწოდა თუ არა ვაჟა შემოხვდა იმ კუთხე და იგნაირად როგორც თქვა მიეწოდა მოსწავლეებისთვის შეიძლება ითქვას რომ მთლიანად ვერა და არა ვერც და არც ისმით ხო და აი ეს ყველაფერი დახსასვამს ну რა ვიცი სკოლაზე ბევრი რამე დამოკიდებული რა თქმა უნდა სკოლაში უნდა მოხდეს ვაჟა-ფშაველას მიღება ყველანაირად და ფართო რა თქმა უნდა ეხლა რა მეორე რა იყო ბოლო ადამიანები წერლები რომ მას თქვენ ინსპირაცია ნუ ვინ უნდა ყოფილიყო ყველა მე ვიზრდებოდი სოფელში ჩემო კარგო გითხრათ მე თქვენ სკოლაში ვსწავლობდი რა დიდი არეალი მე არ მქონდა არა მინდა რომ თავიდან წამოვიდე და ну ხარია ვაჟა-ფშაველა იყო პირველი ხო იმიტომ ეს თქვენი ოჯახი მაგრამ შემდეგში როდესაც მე ვგაი ეს ბავშვობა რა ვაჟას გავლენით მე წერდი პოემებს და მოკლედ ვიყავი ერთ ბავშვში ბავშვი რო იყავი ხო ყველაფერი აბსურდაზე წერი ვაჟას გამეორება იქნება და უნიჭო ძალიან ხო მაგრამ აი როდესაც მე მართლა შემიძლია ვთქვა რომ რა რომელმა ნაწარმოებმა რომელმა პოეტმა მოახდინა ჩემზე წარუშლელი რაღაც гранდიოზული შტაბეთილება და რა იქცა ჩემთვის რაღაც მისაბაძად ეს იყო რა ქართველებს რა თქმა უნდა რუსთაველი ხო ეს იყო მაგრამ ჩემთვის მაინც ჰომეროსი იყო ჰომეროსი იყო ჩემთვის როდესაც მე ვკითხულობდი ჰომეროსის ილიადას და ოდის ამ ნაწერებს ვკითხო მე ვსწავლობდი თან ამას გესმის ვსწავლობდი უკვე ისე ვიყავი შესული ამ უზარმაზარ ეპოსში რომ ვსწავ ზეპირა დავიწყე კაც ეგზამენტრიტა რა რითმაც არ არის თაგვარი რაც არის ხო და ზეპირა დავიწყე უკვე სწავლობდა უკვე ვერ და მე უკვე там берзунსაც სწავლობდი და ბერზულად ვიდოდა უკვე რომ ზეპირად მესწავლა ეს ყველაფერი გესმის? ისეთი დიდი ზეგავლენა ჰქონდა ამ პოეტს და ამ ну ეს კიდე საკითხია პოეტის თუ რაღაც თუ რაღაც კოლექტიური ის არის ხო? ხო, რაც არის ამ ნაწარმოება, აი ამ ჩემზე იქონდა უზარმაზარი გავლენა და ჯერ ერთ ეს არის ძალიან მასშტაბური ნაწარმოები, ეს არის რაღაცა ეპიკა ძალიან დიდი და ძალიან დიდი მხატვრული სამყარო ამ პოემაში გესმით ძალიან მიუხედავად ისა რომ სუ ბრძოლას უხლევის ხნევა ჯახაჯუხი მაგრამ იქ დარჩა ძალიან დიდი ადგილი დიდი მხატვრული რაღაცეებისთვის გესმით სამყარო 1000 რამე ხო და ეს ძალიან დიდი ზეგავლენას ახდენდა ჩემზე და ყოველთვის მინდოდა რომ რაღაცა მეწერა ისე რომ აი ну იქ რა უნდა გაიმეორო ეხლა როგორ უნდა გაიმეორო ну გამეორება დამოყარა თქო რა უნდა გადმოდგა ეს ნაბიჯი მაგრამ როდესაც ასეთი სანიშნეგო ეგ უკვე კარგია მე ვფიქრობ და ალბათ ეგაც იყო განმაპირობებელი იმისა რომ აი ამ წიგნში შესული არის 8 პოემა. პოემები მაქვს დაწერილი, არა მხოლოდ ლირიკული ლექსები, 8 პოემა დავწერე, ეს ისტორიული პოემები არის და ამან შეიძლება უკვე რაღაცა იმოქმედა და ეს პოემები სხვათაშორის აი ბატალური სცენებიც ბევრია ჩემს პოემებში, ხშირად არის გესმი და მე ვფიქრობ რომ იმისი გამოძახილი არის რომ იმან მე ასე დამიმკრო. დამიმკრო ამიმა რა ქვია ამ მაგას. ჰომეროს ჰომეროს მადლობთ ჰომეროს მე მგონი ყველაზე და ბავშვების თემა რო გავაგზავნოთ